მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო. ვიმყოფები წერეთლის 77 ნომერში. ეს არის მაღაზია მუზარადი. ეხლა ხელში მიჭირავს თურქული ჰუგლუს წარმოების ერგალი, ესეთი მოდელია. გაგიკვირდებათ და ლულები არის ძალიან დაშორიშორებული. აქ არის გამოყენებული რაღაც ისეთი მექანიკა, რომ ძალიან შემსუბუქებულია თოფი. თოფი არის 2 კილო და რაღაც. კალიბრი არის 12 და ვისაც გიყვართ ტყის ქათამზე, წერზე და ზოგადად გადამფრენ ფრინველებზე ნადირობა, არის ძალიან მსუბუქი თოფი და ძალიან კარგი სატარებელი და სახმარი. ფასი აქვს 2000 ლარი. მოკლედ, წარმატებულ დღეს გისურვებთ.